გაგლიშვილებს. დაიწყეთ გამოძიება და დასაჯეთ დამნაშავე. ეხა თქვენ ახსენეთ ეს მართლაც დიდი უზარმაზარი ალბომი ჩატარდა. სომხეთის ხელისუფლება იძახდა რომ ჩვენი ტანკებიო ჩავლენო ბაქომდეო და ნიშანთობლივი იყო რომ მე ეს ცინიკურად აცხადებდნენ აზერბაიჯანელები მართლაც თუ ჩამოვიდნენ მათი ტანკებიო ეს სამხედრო გარკვეული ნადავლის სახით სომხური ტანკები გაატარეს იმ ბაქოს ქუჩებში რაც იყო ნადლად დამამცირებელი სომხეთისთვის და რაც არ უნდა ვთქვათ, რომ ეხა აზერბაიჯანი მართლაც ახორციელებს ჩვენი ქვეყნის ოკუპაციას, ეხა რაც არ უნდა აღტაცებული ვიყოთ აზერბაიჯანის, ფაქტია, რომ გარეჯის დაგვართვეს, სერეთის დაგვართვეს, მანამდე, მაგრამ ფაქტია, რომ ეს კაც თავის ქვეყნის პატრიოტია. აი მე ვისურვებდი მართლაც, რომ ალიევისნაირი ხელისუფალი ყოლოდეს საქართველოს. ის კაცი არის ჩვენი მტერი ამ შემთხვევაში დღეს, მაგრამ ის კაცი არის თავის ქვეყნის პატრიოტი. ის თავისი ქვეყნისთვის იბრძვის. საქართველოსთვის რა თქმა უნდა მას არ უნდა კარგი ძმევანდელი მათი მოქმედებები მაგრამ თავისი ის გაძლიერდა დაკარგა ტერიტორიები გაძლიერდა და დაიბრუნეს თავის ტერიტორიები ნუ თავის ტერიტორიები თვლიან მე არ შევაფასებ მათ კონფლიქტს ეხა რაც არ უნდა ჩემი პოზიცია მქონდეს ერთმანეთში გაარკვიონ ეხა მაკლი ეხა სხვის საქმე ჩავერიო კიდე რა მაგრამ ერთი ფაქტია დღევანდელი ხელისუფლება პატრონობდეს რა თქვენ დამეთახმები თუ არა ხშირად პუტინი ბაძავს სტალინს მაგრამ პუტინი დღეს აკეთებს სტალინის საქმეს კი არა, ლენინის საქმეს. გახსოვთ თქვენ, ნაცარტუტად ქცეული, დაგრეული თურქეთი, რომელსაც ათა თურქი ყუედგა, უკვე აი ლამის იყო გაგლეჯვაზე იყო გერმანიის, იტალიის მიერ, მხარდაჭერა გამოუცხადა ლენინმა, ესე იგი თურქეთს. მისცა ესე იგი შეერაღება ფული და ესე იგი ნაცარტუტად ქცეული, უკვე კონსტანტინოპოლის აღებას გეკმავდა გერმანელები, იტალიელები ბერძნები, ეს კოალიცია, აი ამ კაცმა, ამ ლენინმა დაანგრეული თურქეთი აღადგინა. დაანგრეული თურქეთი. გადაარჩინა. და რა გააკეთა პუტინმა? სელერნი პატო, ჩინეთის ნაკადი შეუყვანა იმას თურქებს. აი პუტინმა, რომელიც ლენინის გზას ახორციელებს. და მე ვფიქრობ, ეს უგონური ხელისუფლებაა უკრაინაში. კაცმა, რომელმაც ესე იგი თურქეთმა ჩამოუგდო თვითფრინავი, კაცმა, რომელმაც არ დააფასა რუსეთის გარკვეული ერთგულება, ომი გამოუცხადა ლამის და აგინებდა ერდოღანს. ბოლოს შეცვალა ერდოღანმა პოზიცია რუსეთის მიმართ, იმიტომ რომ როდესაც ამერიკული ბაზიდან დაიგებმა მისი ლიკვიდაცია და ჩამოკიდება სახორციელებდა ამერიკელები ფეხებით, პუტინმა მიხვდა რომ ეხა ამერიკელების კაცის დასმას ისევე ერდოღანი იყოსო და გადაარჩინა ერდოღანი. და მე ერდოღანმა როდესაც სიცოცხლე შეუნარჩუნა პუტინმა მუხლებ ბზე დაეცა და მისი ერთგულება, მაგრამ ეს ერთგულებაც როგორია თქვენს კარგად ხედავ, ეგერ ჩავიდა უკრაინაში და ლაპარაკობს რომ კირიმი არის უკრაინის და რომ ესე იგი სამხედრო შეერაღებასაც მოგაწვიო. კაცმა, რომელმაც ესე იგი საქართველოს გაცვალა თურქეთზე. კაცმა, რომელმაც სამოკავშირო ხელშეკრულებებს ძებდა, კაცი, რომელიც ესე იგი თურქეთს ესე იგი უწყობს ხელს. ეს კაცი რა იმას გაგვიკეთებს ჩვენ ლენინის გზის გამგზელებელი პუტინი რომელიც კიდე ერთხელ მეორე დაივიწყა სტალინის ერთხელ არმაზოს 45 წლის გამარჯვებას ხშირად ზეიმობენ მოსკოვში ერთხელ თუ გაგიგია თქვენ სტალინი და ბერია ვინმეს ეხსენებინო კაცი რომელმაც ხშირად ეს ყარაბახის ომი რო იყო გამოდიოდა ეს ბაღდასაროვი და ეს მათი ლაკი ექსპერტები სალავიო ლაივის იმაში ეთერებში და ლაპარაკობდნენ რომ აიო უამრავი სომეხიო ის რა ქვია მათი ღირს ვინ ბაგრამიანიო იქიდან იყო უამრავი სომეხი გენერალი იყო მოგცესო ჩვენო სომხებმა გენერლებიო და ამიტომ ჩვენ მადლობა უნდა უთხრათო თქვენ აძირლებო თქვენ მადლობა არ უნდა უთხრათ ქართულ ხალხს სტალინი და ბერია რომ მოგცეს არ უნდა უთხრათ ბერია რომელმაც შეკიდა ატომური ბომბი სტალინმა რომელიც მოგაგებინათ ეს ომი და ამას გიკეთებ თქვენ რომ სამოკავშირო ხელშეკრულებას აფორმებთ აფხაზეთსა და სამაჩაბლოს და და კიდე ვიღაცა გა მე კიდე ერთხელ ვიმეორე მე მომხრე ვარ იმისი რა თქმა უნდა რუსეთის გასვლა ამ რეგიონიდან ნიშნავს თურქეთის გაძლიერებას ნამდვილად არ მინდა მე რომ ეს მოხდეს მაგრამ რუსეთი ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ ესე იგი საქართველოსი ყველა ის ადამიანი დაკარგოს და ყველა ის ძალა დაკარგოს რომელიც ხარს უჭერს იმას რომ რაღაცა დიალოგი იყოს მე ვეღარასდროს ვეღარ ვიტყვი იმას რომ დიალოგი იყოს თუ აფხაზეთსა სამაჩაბლოს ის მიერდებს დამთავრებული იქნება მაშინ უნდა დაიგრეს რუსეთი თუ აფხაზეთსა სამაჩაბლოს მიერდებს და ვიღაცა იდიოტი აცხადებს მე 1-2 იდიოტი რა აიო კაცო მაგერიო იცი რას გააკეთებენო როგორც იქ იმის დროს მოხდა მეფის დროსო რომ ჯერ წაიღებსო იმასო აფხაზეთსა სამაჩაბლოსო მე კაცკახე წაიღებსო და მე გამოერჩი გაერთიანებს საქართველოს რა ესეთ იდიოტებიც არსებობს